راتو ماري دارتانياني دغيسات ميمزيدولي ميتوم روم مدببات تاريس السرولي راغات نايرات داك عرغولي دياليس زبنيسا موبوه بيسا ميتورو دارتانياني تان صارسولشيا مغرام تان مموالشيا روغوز ديالي ميتورو خوالا ساكس السرولي روم ميس نايرات غابدولي غوز ميس نايرات تمامي غوز ميس نايرات ساينترسو غوز მისნაირი ინფანტილურობით ცხოვრობდეს, იმიტომ რომ ზოგჯერ გენატრება, ხო ეს ინფანტილიზმი, რომელიც დაგაკდა. მე-20 საუკუნემ წაგვართვა, ხო ეს ინფანტილიზმი. ძალიან სკეპტიკურები ვართ, დაკვირვებულები ვართ, ბევრ რაღაცას ვაანალიზებთ. ეს ანალიზი გვიშლის ხელს იმაში, რომ თუნდაც ერთი ნაბიჯი გადავდგათ. შებუჭილები ვართ. აი ამ ფსიქოსოციალურმა მოცემულობებმა გაგვახევეს, გაგვაშეშეს. ძალიან ეჭვიანები ვართ. და ამ დროს გვენატრება ეს ბავშვობა, ეს გულუბრყვილობა. რაც დარტანიანს ახასიათებს. ამიტომაც არის ხო უნიკალური, აი დიუმამ შექმნა პერსონაჟი, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ თავისი თვისებებით, ემოციებით უფრო სწორედ, არის ბანალური, მაგრამ ეს ბანალობა რაღაცა იდეალურია. აი ეს იდეალი, ეს იდეალის, აი ეს დაკარგული გულუბრყვილობის მოპოვების სურვილი, იმიტომ რომ გმირი გულუბრყვილო უნდა იყოს. გმირმა თუ ფიქრი დაიწყო, ის გმირობას ვერ ჩაიდენს, ხო? მან თუ ანალიზი დაიწყო, მას შეეშინდება. შესაბამისად, აი ამ გულუბრყვილობის მოძიების სურვილი, ეს რაღაცნაირი ინსტინქტია, რეფლექსია ყველა ჩვენთაგან ის, ამიტომაც არის საინტერესო და საყვარელი მაინც დღემდე დიუმას სამი მუშკეტერი და მე ვფიქრობ, რომ მიუხედავად ყველა დიდი მცდელობისა, კინოეკრანიზაციებმა ვერ მოკლეს ეს რომანი. TBC ბანკი თქვენ გვერდით.